გაუმარჯოს ალხალო. დილა მშვიდობის. სჭირდა რომ წყალი გამომშველა. ვლაგდებით. ეს ჩვენი საწოლის ქვეშ ვიპოვეთ და დავერთი. ესენიც უნდა ჩავალაგო ეხლა. აქ თითქმის მოვრჩი. ესენი მიგვაქვს ზურგჩანთით, ყველას თავისი პლედი და თავისი გრძელი მკლავია. ესენი ჩემოდანში უნდა ჩავყარო. მე უკვე მაცვია, რითიც მოვიდი ის. და მაგისთვის ეს ჩემოდანი მინდა. ამ პაკს ჩავიღებ სამზარეულოში და ისინი უნდა ჩავალაგო რაღაცა ორცხობილები და ეგეთი რაღაცებია, ხოლმე და მაგას ჩავალაგებ. გზაში რამე ისე კი გვაქვს ისედაც კიდე საკვები, რომ ის ვქნათ, რა ქვია, გავჩერდეთ კიდე და ვჭამოთ ხოლმე, მაგრამ მაინც. აი, ძალიან მეზარება, მესიკვდილება. თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ ძალიან მესიკვდილება, რასაც ვაკეთებ ახლა. იმიტომ რომ მეძინება. დაახლოებით 3 საათის წინ დავიძინეთ მშობლებს. ნუ დიდებმაც. ნუ სპარა ყველა. ეს დავკეთეთ. ეგ მკლავიანი მომაწოდე და ეგა. აქ რო ჩამოვედით გვეცვა 100. თუმცა მთელი გზა წვიმდა, მთელი გზა წვიმაში ვიარეთ და ძალიან საკმაოდ ციოდა რა. თან იმას ვამბობდით, რომ ნეტა სად მივდივართ. ეჭვი მაქვს ეხა, რომ სავარაუდოდ ავტობუსში რო დავსხდებით, ყველას ამოგქრება გარდა ალბათ პატარა ბავშვების, მაგრამ პატარებაც გვიან დაიძინეს სხვათა შორის. პლედს ჩავდებ ბარბარე. მე გძელ კლავიას. ეს. მე ბალიშს, თუ ჯერ ბალიშს და მე გძელ კლავიას. აუ ეხა რო ჩავალ, თამრიკოს უნდა უთხრა, რომ ნემსი და ძაფი ჩამოიყოროს. ივანის ჩანთაა გასაკერი. თან შევჭამთ, აქ გავკრიბ. ავგუსში გავსინჯე კრევეტები, ამღელები. არ იყო სხვათა შორის აი სოფო გავიტარე და სოფოს მივეცი, ჰა მეთქი, აბა სოფო ჭავე რა არის, კრევეტებიო. ოი, ეშო, არ მინდა. მე ვთხარი გოგო, ხალეც აქ არ მოხვიდე, ერთი გააღე პირი ჭავე. გასინჯა. ხო და მე ისედაც ხო ვამბობდი ხოლმე, რომ მაინტერესებდა, მაგრამ მაგანაც გასინჯა, ესე იცი როგორ გასინჯა, ესე კბილით რომ მიეპარება და თხარი ეგევე რა, კარგად გასინჯა. ეს მიზათა. ჭამე? ლოკოკინა ჭამე ქალ. ლოკოკინაც იყო და რო დავირახე და სოფოსი დამემართა, არა მეთქი და არა ძალიან ზეინე, თუ კაი იყო შვილო, იმოდენო ლოკოკინა დადიჩვეთ. დავიჭიროთ და ეს შენ ჩაგიდო, მაგრამ შენ რა თქინდა ეს. გამოიღება შევაერთოთ მოდი ტელეფონი. მოკეთ შენ ყველაფერი მზად გაქვს. აი ეს გადადის შენ საწოლზე რა. ეს ყველა თითქმის გამომივარდია. ეს დადე რომ ეს всё ხელში, ის ჩადი ახლა. ისე ვიორთქლება. ვერ იზავს მე მგონი ეს. მაცივარზე მიდეო. აი იქ ამების კამერაში ნახე. აი ამებში აქ სამ კამერის შუშაში არის ორთქლი. რო აერთებ, ხელით ვგრძნობ, რომ იწყებს აი ზრიალებს სავით. ის მოიტანე გაუკეთო, არ დავკარგოთ. კარტა და ის სამოცლილი აქვს. ანუ ხელში ვგრძნობ, რომ ის ზრიალებს რაღაცა შედის, მაგრამ რა ვიცი. ვეხშულამდე. აი რომ მოვედით და მაგარი დაღლილები რო ვიყავით, აი ეგ მაგ მდგომარეობაში ვარ ეხლა. რო ძილი რო დაგვაკლდა. ჩავდე. კარტა ჩავდეთ. და მაგრად მეძინება, მაგრამ ისა, ვიფიქრე რომ შევჭამ მეთქი მე რეავალ და ჩავალაგებ და 1 საათია იქამდე კიდე და მირჩენია ჩავალაგო და რომ შევჭამ მე უბრალოდ ამოვალ და თვალს გადავავლებ ყველა კუთხეს, ყველა უჯრას. ყველგან არ ჩამილაგებია, საერთოდ აი ტუბოში არაფერი არ შეგულაგებია. გარდერობში დავალაგეთ ორ თაროზე. და გასაუთოებლები რაც იყო, ანუ რაც დავრეცხე და არას თორე სულ ერთად ვალაგებდი ერთად. სამი თარო ქონდა დაკავებული. ანუ დიდად საძებარი არ მქონდა. ერთი ყველაზე ძალიან რასაც გადავავლე თვალი, ეს იყო ცეკვისები, რომ არაფერი არ დამჭეს. ფლოსტებით ჩავალაგეთ და უკვე სამგზავრო კროქსები მაცვია, იოანეს ცეგენი აუტანე. აი ძალიან მეძინება. უი დათუნია უნდა ჩავსვა თავის ჩანთაში ახლა ისევ. და გავამზადო. გუშინ მეგონა რომ რამე ისეთი სიტუაცია იქნებოდა საღამოთი, რომ დათუნიას გამყრება შეიძლებოდა, მაგრამ ისა. ჩვენ თვითონ დათუნიას გარეშე გავერთეთ. იგივეს შვება. ხელით გრძნობ, რომ რაღაცა აი დრაჟენიას აძლევს. ეხლა გაჩერება. აბა ორი წუთი დაველოდოთ. არ ითვება. 10 წამი კი არა, 20 წამი მქონდა ერთი 2 წუთი, აბა დენი შევიდეს. ნორმალურად. ცოტა გაივსოს ბატარეა, იმიტომ რომ ეხლა ბატარეა დამჭდარი იქნება მაგის. აქ დროშაც გვაქვს ეს. ისა იმის დროშა არის ანსამბლის. ეს გახუნებულია თუ ესეთია? იმიტომ რომ ისა ჩემი დროშა მუქია და იქ მუქი დროშები ეჭირათ. უი, გიტარა არა გვაქვს ჩვენ აქ. სად გქონდათ გუშინ? რომელიღაცა ოთახშია ბიჭების. ამის საყურე სადაა? აცეტონი ვათრიეთ ტყუილა პრინციპში. აცეტონი და მანიკული მაკარონი მინდა ხო? მანიკული და მაკარონი შორის საერთოდ არა განსხვავება. ყურის ჩხირები რომელიც წამღებული გქონდა და აქაც იყო, მაგრამ ჩვენ ვიხმარეთ ჩვენი საკუთარი. და ამაშია რეზინები. ამაში ხო არ ჩავდო და დიდ პარკში ჩავდო, ხო, ეგ ჯობია. რაღაცები ნუ ჩავალაგო რა. გზაში. იმიტომ რომ სანამ წინაზე სანამ გავჩერდი რამდენიმე ადგილას ძალიან მაგრა მომშიდა. ამავიღებ და შევჭამ. იმიტომ რომ ისედაც ვერ ავჭამე იმდენისა, რამდენიც გადავიხადე. ეს ზია შენი რამდენი ისა მქონია? ხო, ამაში შენ უნდა ჩაყარე ბარბარე შენები. იმიტომ რომ შენი რაღაცეები არის გატეხილი და არ ჩაიყაროს. ხო, ეხა მინდა რომ ჩავალ აუცილებლად აქ, არ ვიცი ის გვითხრეს რომ ეს პატარა საყურე და მეორე პატარა საყურე სადა გაქვს ბარბარე? ბარბარე არ გესმის? ეს ერთი დევ ამაში. უჯრაში გდი. რავი, აბი არაფერი არა. უიაი. აუცილებლად ანუ რა პერიოდში გადავლახავთ ჩვენ იმას არ ვიცით. საზღვარს რო ქემალ-ფაშაში მივიდეთ, თუ საზღვრამდეა უფრო სწორად რა და თუ დრო ისე იქნება, რომ დილა იქნება, ეხა იმისთვის არ გავჩერდებით, რომ რამეები ვიყიდოთ. იმიტომ რომ მირჩევნია სახლში დროზე წამოვიდე, ვიდრე იქ 2 საათი გავატაროთ და ველოდოთ, რომ გაიღოს. თუ ისეთ პერიოდში მიველით, რომ ის ღია იქნება, აუცილებლად შევალთ, ანუ მაგისთვის დაგვითმობენ დროს და გაგვიშვებენ. ხო და მაინც რომ თადარიგი დავიჭირო და ეგეთ დროს ვერ გავიდეთ. როგორ ღია რო ფაქტიურად ვერაფერს ვერ ვიყიდი და ამიტომ მირჩევნია ხა ჩავიდე და რაღაცა მაინც აურჩიო და ვუყიდო ნინოს. მიუხედავად იმისა, რომ ეს რაღაცები მიმაქვს. ანტალიის წუხარ კარგად ვერ დაინახე. ლამაზი ის არის. გუშინ კიდევ დავობდით, რომ სად ვიყავით ანტალიაში, ალანიაში თუ აუ რომელიღაცა თქვეს კიდე. ამიტომ ეს სასტუმრო არის იმაზე რა, აი სადღაც აი როგორ აგეხსნათ. რო შედიხარ ქალაქში და რო გადახაზულ რა საზღვარზეა რა, ანუ ხო და მაგაზე ვიტყუდებოდით სიცილით რა და ავდექი და ხა რა ვიცი ალანია, ანტალია, მე ვთხარი, რა ვიცი მე თურქეთში წამოველი და ვიყიდე თვითონ ის სასტუმროს გამოსახულება, სენზასი. ეხა დაგიხოციათ ერთმანეთი, გინდა ანტალიაში იყავით, გინდა ალანიაში. მეთქი ვიყიდეთ ეს ღირდა დოლარი. ნუ 3 ლარი ვთხლი. ხო და რა ვიცი რაღაცას მაინც ავარჩევ რა. ძალიან მომეწონა ესენი არ მოგეწონა პატარა ნიჟარები და ისინი რო აი ძალიან მომეწონა, მე მგონი ის ღირდა. რაღაცებს ვიყიდი მოკლედ. რომ თქვათ იმ იმედზე ვერ ვიქნები, რომ ქემალ-ფაშაში გავჩერდეთ. დიდად არ ამგონია. ნუ აი იმ რაღაცებს დავტოვებ, იმიტომ რომ აქ ის ეხა ისეთი რაღაცები ალაგია, რომელიც ნუ ეხა ეს სცენები და რაღაცები საერთოდ არ არის საჭირო, მაგრამ ისეთი რაღაცები ალაგია, რომ სანამ წავალთ მაშინ უნდა ჩავდო რა, ჩავყარო და ის ვქნა მოკლედ. ამ უჯრიდან და ამიდან აქ მერე ჩავალაგებ. ეს რისთვის წამოიღე არ ვიცი. აუ ძალიან არ მინდა ეხლა იმების გაკეთება და რო წარმოვიდგენ დღენახევარი გზაში აი ვკვდები ისე მეზარება. ძალიან მეზარება. იმიტომ რომ ძალიან ძნელია რა. თავიდან კიდე არა უშავ მე რო გეძინება და ვერ ათავსდები იქ რა. ის კისრის ბარიში დიდად არ უშველის ოღონდ. რა მე ვერ მიშველა. აუ ეხა პირველი რაც ეხა გავაკეთებ დათუნიას ჩავსვავ ეხლა იმ ჩანთაში. ვაიმე დედა დროშ დაგეცათ. დროშა ვერ დავკიდე ხალხო. დროშა ვერ დავკიდე. რომელი საათი? ვინმე საათი ბარბარის ტელეფონზე უნდა ამენახა, თავის გასჭირვები ამოვედურ. აი ერთ. ბარბარე რომ მივალ შეგიძლია მიწა ამოთხარო და ჩათო. მაშ. არ გავიდა 10 წუთი. სანამ აქ ვართ იყო შეერთებული და მე გამოვაძვეთ რა უშუალოდ ცეცხლი გავაჩინოთ აი. ეს არის კონიაკი, რომელიც წამოვიღე მარტყოფიდან. ამდენია ღმერთო ჩემო და ესა. არ ვიცი რატო წამოვიღე, იმიტომ რომ ვიცოდი რომ აქ ალკოჰოლი თუ რამე გინდოდა, ისედაც უფასოა εν რაოდენობის, რომ რამდენიც გინდა ჭამე. ხო და ჭამე რაღა ქალ დალი. რატო წამოვათრიე ვერ გავ. მაგრამ ესა. ძღოლებს ვაჩუქე. უკახვარწავ. აუ გუშინ ვიყავით, ჩავედით დისკოტეკაზე. ჩვენი ბავშვები და ჩვენ. მერე ის სხვებით შემოგვიერთდნენ, ხო, ბევრნი არა რა, ხა მთელი სასტუმრო იქ არ იყო, იმიტომ რომ ვერც ეტეოდა არ იყო ხა. ორი დიდი ოთახის სტოლი იყო. ხო და სულ შემთხვევით გავიგეთ ერთ-ერთი ბავშვის გარეშე, სად ახართ მეთქი მეთქი რომ არ ჩახა და ქვემოთო დისკოტეკაზეო და რა თუ აბა მე ვთხარი წავედით ახლა ჩვენ ჩავცვივდით. ისე რაც აპირებდა სალომე რომ ეთქვა და ის ერთი დღე იქ ჩავსულიყავი. ხო და მოკლედ ვისაც ეძინებოდა, ვისაც არ ეძინებოდა, ზოგს ძალიან ეზარებოდა, აუ დავიძინებ რაღაცა, მაგრამ ჩხუბით და იმით რომ ბოლო დღეა და კაი რა ხვალეც აქ არ მოვიდეთ და დილსაც მოვასწრებთ და ესეთი რაღაცეები ავდექით და ჩავედით, ვისაც მაგრა გვეძინებოდა, მაგრამ გვინდოდა რომ ბოლომდე ამოგვეწურა ჩვენი შესაძლებლობები და ჩავედით და რომ ჩავედით ის რაღაცა რავი ტეკილა თუ რა ვიცი რაღაცა მოკლედ უფასო არის, მაგრამ რო დაგისხან უნდა დატო ეგრეთ წოდებული ჩაი. ხო და რომ მივედით ახლა ეს ბავშვებს რაღაცა ეს ქვია ჭიქაში იყო დოლარიანები რაღაცების ძალიან მინიმალური რა, ანუ 1 დოლარი რო ჩაგედო, მერე εν რაოდენობით არ წაგვიღია ტელეფონები გვეჭირა ხელში. იმიტომ რომ საჭმელ იმიდან ჩორბა ვჭაფეთ და ვერ გამოვედით მათ და ნო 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 მე და შორენა ვართ ვისულები. აუ არ გვისხავს უშო ნო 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 აუ არაო რა, ანუ პირველად თუ დაგისხათ უნდა ჩააგდოთ, ესე გვანიშნი. მე ვთხარი არა მაქვს, არა მაქვს. სასაცილო ის იყო რომ რასაც ველაპარაკებოდით, ანუ იცინოდა. მაინც არ ესმოდა, მაგრამ რა ჯანდაბა აცინებდა. მე ვთხარი ნისიების რომ უნდა გექნება შენ მეთქი ამოიღე. ჰა. გეკითხებოდი ჯგუფთან ხარ და ის თუ ვატყოდი გაცნები. ხო რა, ანუ ჯგუფთან ერთად უნდა ცოტა ჩაგის გექნა, ჩაგეგდო იმ ჩიქაში. მაშინ. მე ვთხარი ნისიების რომ გადმოიღე მეთქი და პასტა. მისცეს მე. ნისიების დროული გადმოიღე მეთქი ჩაგვწერე რა და მე მაინც არ დამანებებენო ისინი თავსაო და ადგადნენ და დაგვისხეს ახლა. თითო დავლიეთ და წამოვედით. აი იქ კი არ ვიჯექით და ფილმებში რო ახალ მე ესე და ერთიც და ასხი არ გვითქვია. მე ერთი ალბათ 1-2 კილო დავიკელით, რაც ალბათ ამ ორ დღეში თუ რა ვიცი რა ორ დღეში მოვიმატეთ. მაგდენივე არ დაგვეკლია, მაგრამ არ გავჩერებულ ვართ. კარგად ისე ერთი ის არის რომ ნუ მივხვდი რომ კლუბი არ არის ჩემი. იმიტომ ნებისმიერი მუსიკა, რომელზეც შეიძლება რომ გეცეკვა, დამატებული ქონა ეს ბასები და და ერთი და იგივე მოძრაობა და უკვე ხან პულსს ვისინჯავდი ესე რომ რაღაცა ვატყობდი რომ თავი ვეხოვდა და ოღონდ ესა მართლა. კარგად გავერთეთ, მერე ამ დნც-დნცდან გადაგვიყვანეს ვალსზე, ერთი ვალსი იყო, ვალსი არავისთან არ გვიცეკვია, დავსხედით. ყველანი იქ იყვნენ უკვე ჩამოსულები ბავშვები, მასწავლებლები რაღაც და ანუ ტემპი ორნი იყავით, ჩვენთან ნია იყავით. არა, რა ნია პატარები აქ იყვნენ. არც მარიამი არ იყო. ოთახებში. ხო რა, შვილო ზუსტად ალბათ იმ ვიყავით გამოწიე ერთი 40 წუთი არც კი. ხო, ეხა ისინი ჩასულები იყვნენ, იმიტომ რომ ამათ სამაჯური უკეთიათ სტაფილოსფერი და ძალიან მკაცრი კონტროლი იყო. უნდათ ბავშვებს შემოპარვა, სცადეს კიდეც ზოგიერთებმა, მაგრამ ვერ შემოიპარნენ, იმიტომ რომ საკმაოდ კაი მკაცრი ის იყო, რა ქვია, კონტროლი. იქიდან გამოვედით, ეხლა რა ვქნათ, უკვე პირველია დაწყებული, თუ პირველი ხდება და არ გვინდა დაძინება, მაგრა გვეძინება, მაგრამ არ გვინდა დაძინება და გავდექით და წავედით ჩორბაზე. გეგონება იქედან რა გამოველით და იქიდან რა ჩაველით. ხო და მერე იქ შეველით. ბავშვები ცალკე, ზოგმა სიმღერა დაიწყო, ზოგმა რაღაცა აქ ზოგი აქ იყო ოთახებში ერთმანეთში და ნუ მივადგით მაგიდებით ჩვენ მშობლებმა, დიდებმა, თან ავჭამეთ, თან რაღაცები გავიხსენეთ, თან ვიჭორავეთ, თან ვილაპარაკეთ, თან ვიხარხარეთ, 10ჯერ მოვიდნენ და შენიშვნა მოქცევს ჩუმათო, ახლა გეგონება ვინმეს ვაღვიძებთ, ის ვაფშე ცალკეა. ჩუმათო და იმხელას აკაკანებ და შორენა. იმხელას კი მართლა გამოგვაგდეს. ვინა? გუშინ ჩვენთან ერთად რო იყვნენ, რაზე გააგდეს? ხმაურზე? ბიჭი, კაცი გააგდეს, ჩვენ ისიც დავწევი. რაზე გააგდეს მეთქი ხო და იცინოდა? როგორ ჩხუბობდნენ თუ რას შეიძლება? აი იცინოდნენ და გააგდეს. შენიშვნა მის საგრეჭო და მერე მივიდა და ამ მიმტანმა დაინახა, რომ ეს სამაჯური ან სხვა და ო და ხმაურისთვის არ გაუგდიათ. მივიდა და ერთი ბიჭი შეძნა და რომ ჩვენს ოთახში მოთქმული და არ დაუთმო, არ პატიობენ. იყო აი ეს ერთი ჰა? კარგად უყო. არა, მაგას არ პატიობ. მით უმეტეს თუ შეეწინააღმდეგები რა ეს და იმ ბიჭებ დაცვები კამერები ყველგან აყენია მოკლედ და რამდენიმე დღის წინ ეგ ჩასულები ვართ, გვიან ჩორბაზე ჩავდიოდით და უცბად რაღაცა ჩოჩქოლი ატყდა გარეთ რა და ესეთი რაღაცა რო ხდება წამოინთებოდნენ ხოლმე ჩვენი მასწავლებლები, რომ ჩვენი ბავშვები ხო არ არიან, ნუ არაფერი რასასულელია და რომ სხვა ჯგუფის ისა და დაუფიქსირდა ისა თვითონ ის მოვიდა დირექტორი ამ იმისი რა ქვია სასტუმროს იმ მფლობელი ვინც არის, რომ კამერებში დაუფიქსირებია, რომ მწვანე სამაჯურიანებს გახქონდათ ალკოჰოლი და აძლევდნენ წითელ სტაფილოსფერ სამაჯურიანებისთვის. მიხქონდათ და სვავდნენ და აი არ ვიცი, გაცეცხლებული მოვიდა. ხო და ისა, მეორე დღეს დაატოვებინეს სასტუმრო. ოღონდ მართლა. იმიტომ რომ ეგ არის ამხელა სასტუმრო და ეგ არის სახელი, ჩვეულებრივ ვიღაცას რაღაცა მოვიდეს, ვიღაცას რა ბევრნაირი რაღაცეები არის. სასმელები, ზოგი ალერგიული შეიძლება იყოს, ზოგი შეიძლება ბავშვმა ეხა კაი, შენი ჭირი ვარტყოფით წამოველთ რაღაც ერთი ბეწო ბავშვები სიტყვაზე რო თქვა და რაღაცა საოცრებები რო აურიონ და გაითიშები ჩვეულებრივ. კლუბური სასმელები და ბარის რაღაცეები და რაღაცეები რო არის. და ამ სამაჯურიანს ნებისმიერი სასმელი შეუძლია დალიოს. ეხლა წარმოიდი რაღაცა საოცრებას რო აიღებ გადარეულ გადამორეულს და 14 წელს და 15 წელს ბავშვს მიცემ, იმას შეიძლება რაღაცა ზიანი მოუვიდეს და რა შეაწყვეტ და ძალიან სწორი მიდგომა ეგ. ეგრე კარგად გავერთეთ გუშინ, მერე კიბე, მერე ლიფტს ველოდებოდით და ახლა ლიფტს ვინ გაგვიჩერებს, დილის 5 საათი არის, კაცო, ვაჭერთ და ერთ ადგილას დგავთ. თან ნოკვდებით იცით, რომ მე მგონი ამას არა მუშაობს ხო, იმიტომ რომ არა, იქით გაველთ სამზარეულოს ორი ლიფტი როა. ყველა გაჩერებული იყო, იმიტომ რომ ეძინა ხალხს და აღარ მუშაობდა უბრალოდ. მაგ დროს უნდა გეძინოს, არ უნდა იმოძრაო და ამოვედით მეხუთე სართულზე სიცილით სამი. ხო, სოფო ვერ დავძარი, ვერ ჩავიყვანე. ვერ ჩავიყვანე ჩორბას, მერე გავუმეპარა და აღარ წამოყვა დისკოტეკაზე, მაგრად ეძინებოდა მაგის სამსახურის. ეს არის რა, ყოველ მეორე დღეს რომ მუშაობს რაღაცა, მაგან დაისვენა ძილით. ამოინაზღაურა რო იტყვიან და ყველაფერს ერჩივნა ძილი. ხო და ამოდიოდით, ესე იგი ვიხოცებოდით სიცილით, არ ვიცი და რო ამოველთ მაღალი და ლევანი და სალვე. თურმე ზემოთ იყვნენ უკვე ამოსულები, როგორ ამოვიდნენ ვერ გავიქეთ. ეგ ხედავ და შეწება ყველაფერს. აბა ის გუშინ როცა დაიმხეს ერთი ვიღაცა ის სოფოს მეზობლად ბავშვები იყვნენ, მთელი ღამე თურმე ისეთი რიხმაური და გასულა მერე სოფო და თურმე ჩხუბი არის. და იმას საერთოდ ესენი მეხუთეზე არიან გამოშვებულები და იმაგათ მასწავლებელს საერთოდ არ აინტერესებდა სად იყვნენ. აღარ დატოვებდნენ, აქ არიან დღეს მიდიან ეგენიც. ხო, ძალიან ბევრი მეკითხებოდა სად იპოვე მოგელიო. მიხოდა მაროში რომ მოგელიო. მსახიობი. არ ვიცი, მეც საკმაოდ რო კარგად გაოცებული თუ სასიამოვნოდ გაოცებული დავრჩი, როცა გავიგე რომ ყოლია ჩვეულებრივ საკმაოდ დიდი ზომის ცეკვის ანსამბლი, ასე აცხადებდნენ, ანსამბლი ჯვარი. ჩვენია ჯვარული. ხო და ერთი ქალბატონი იყო, სავარაუდოდ კი არა ხელმძღვანელად და დაჯილდოებაზეც ეგენი ავიდნენ და მაგათ მისცეს და ფაქტი არის რომ ის ხო და ზემოთ აქ ცხოვრობს რა, მეხუთე სართულზე ცხოვრობს და სასაცილო ის არის რომ ყველა ჩასვლა ჩამოსვლაზე ვხედავ და სურათი ხო გადავიღე დათუნიას და ვერ ვუგვე და ვუთხრა რომ ერთი სურათი კი მაქვს. ეხა ვერ ვიცნობ შენ იმიტომ რომ მაშინ დათვი მეცვა, მაშინ დათვი ვიყავი. ესე უნდა და ეხა ხო შეიძლება ეს ნორმალური სურათი გადავიღო. ვერ უგედავ. როცა ის გაცვია და შენ არა ხარ, მაშინ შვენი რა თუ ბედო ყველა. კი არა, რომ მოდიოდით, მე მაგებს უკვე ცალ-ცალკე და იმათ მოგიყვებით ერთი ბოლოს ხა გეტყვით რა, მოკლედ ბოლო ფესტივალი რო იყო, ბოლო კონცერტი რო იყო. მაგ დღეს ითამაშა გალათასარაიმ და სავარაუდოდ მოიგო, იმიტომ რომ ჩვენთან რო ქუჩებში დიდი ამბავი ხდება ხოლმე ფეხბურთის მოგებისას, იგივე იყო იქ და საცობები ხო იყო რა და ჩვენი ავტობუსი საკმაოდ შორს იყო გაჩერებული მაგის გამო, რომ ამაქანებს ემოძრავა და დიდი ავტობუსი და არ ჩაიკიდა და საკმაოდ მანძილი ფეხით გავიარდა, ეს ხო დათვი ხო ვიყავი და ეს საცობები რო იყო და მანქანები გაჩერებულები დიდი პატარა სულ მანქანაში ყვირიან, მღერიან რაღაცეები და რო გავივლი და მეც მივიდოდი ესე ფანჯარში გამოყვეხე ესე რო არ ტყავდი. აუ ისეც სასაცილო იყო. ვინც იფიქრეს რომ გაუხარდაო გალათასარაის ისაო რა ქვია მოგებაო რომ დათვით არის გამოსული. კაი იყო რა, სავარაუდოდ ალაგ-ალაგ სხვადასხვა მოგონებები გამახსენდება და გეტყვით. დაბეჭდილებებს და ამ ყველაფერს. წაველი ახლა ავდგები დათუნიასაც ჩავკეცავ, დასაც ვერ ჩავყრი და სხვა არაფერს იოანც ადგებ ახლა და საჭმელად რო ამოვალთ გადავხედავ რა არის ჩასადები. ხო, გარეთ კიდე სარეცხმა გაფენილი. პრინციპში რომ მივალ, ძალიან ცოტა მაქვს ისა დასარეცხები. აი გუში რაც გამოვიცვალეთ ეგენი. დანარჩენი ყველაფერი დარეცხილი. აი კაია. ერთი საპონი გავლია ის ლურჯი საპონი. ვაი დედა. მოსაფერი არ შუება. კიდე ბზუს. წავედი ხა. თვალებს ძლებს ვახელისე, მაგრამ ეძნებ. რომელია საათი? 25 წუთია 8-ის 8 საათზეა კვება. შენ მზად გაქვს? ახლა ჩავიდოდი იმაზე, რა ქვია, ნებს და ძაფზე, მაგრამ არ ხო გავაგვიძებ. იქიდან რომ ამოვალთ, მივაკითხავ და ნებს და ძაფს გამოვართ. მე გავკერავ იონის ჩანთას. ყურებზე დღე აქ რო ვიყავით, სულ ეგ ჩანთა ვიხმარე, იქ ფორმები წავიღეთ იქ ის და ალბათ მაინც ძალა დაადგა სკოლის ჩანთა და ყურებთან და ძირთან, რა ძირს რა გამოვიდა, არ ვიცი. მოკლედ გასაკერი მაქვს. რაც შეეხება შილაკს, ავიძრე ორ თითზე. იმიტომ რომ ზუსტად ეს ორი თითი სადაც წავთხარე, ეს მესამეც მივარტყი და ხო იცი ერთი რო უპოვი. აი განა არ გაძლევდა. ერთი რო ვუპოვი ასართოვი, აი ესე მივაყოლე. წავედი ხა მოკლედ მომავალ ვიდეომდე დაგემშვიდობებით. ეხლა ნინოს დაურეკავ სანამ სკოლაში წავა ერთი მივემშვიდობები და შევხვდებით მომავალ ვიდეოზე. არ ვიცი რა როგორ და რანაირად და ხო ამ ვიდეოს დავამთავრებ იმით. პატარა ვიდეო კადრით, რაც თქვენ არ გინახიათ დათუნის ვიდეოდან.